მოგესალმებით ხალხო, მე რბოცნუბი, ეს კიდე არის FIFA-ინ AM8 ROT, რომელიც FIFA-ინ გამომიგზავნა. ხედავთ უკვე მის შეკვრას, გენიალური შეფუთბოლად, სერიოზულ მიკროფონთან გვაქვს აქ. მოკლედ, ვინც მიხვდით უკვე ეს არის კომპლექტი, არა მარტო მიკროფონი, ასევე მისი სადგამიც მოყვება, რომელიც RGB-ია. Ისი გამოიყურება საერთო ჯამში მიკროფონი როგორც ხედავთ. გვაქვს გენიალური ამბები. შესაძლებელი USB-ით მაქვს ახლა ჩართული USB ვერსიას ვიყენებ, მაგრამ საინტერესო და კარგი ამბავი იმაშია, რომ არის XLR ვერსია. მოკლედ შეგვიძლია XLR კაბელი შევარდოთ. საერთოდ USB-ს ყოველთვის XLR ჯობია. ხო და აი ეს მიკროფონი არის ძალიან კაი დასაწყისი. უბრალოდ USB-ით იწყებ, იყენებ თან სადგავი მოყვება ძალაბაზი და მე შეიძლება XLR-ზე გადახვიდე და კიდევ უფრო კარგი ხმა მიიღო ისე რომ მიკროფონი არ გამოცვალო. თავინა მიკროფონში ესე ვსაუბრობდი და მიკვირდა ესეთი ცუდი ხმა რატო აქ? თურმე ესე უნდა ისაუბრო. ნუ რეალურად ხო ეგ არის მთელი ამ მიკროფონის ამბავი რომ ზედა მხრიდან უნდა ისაუბროთ მიკროფონი. არა აქედა, არც აქედა. ზედა მხრიდან იღებს ეს მიკროფონი ხმას. სამბერს უზდის ხომ ეგ შეცდომა, როდესაც მიკროფონს იყიდულობენ, არასწორი მხრიდან საუბრობენ და მე ვუკვირდი. რატო ისმის ესე ცუდად ხმა? იმიტომ რომ არასწორი მხრიდან საუბრობ. ფილაკის ფუნქცია, რომელიც სხვადასხვანაირად გენიალურია. მოკლედ, ეხლა ამ მომენტში მოვშართული მიკროფონის ფუნქციაზე. მიკროფონის ფუნქციის დროს, როდესაც ვატრიალებ ამ გორგოლაჩს, მიკროფონის ხმა და მაღლა მოდის დაბლაჩადის. აი ეგეთი გენიალურობა. ხო და ესეთი იდეალური ხმა უნდა აღმოაჩინო. როგორია? აი ამ პოზიციიდან. ირჩევ პოზიციას, საიდან საუბრობ. შემდეგ ირჩევ ამ მიკროფონის ძალას. როგორ მიიღოს ის? ეგეთი ამბავი. თუ ამ ღილაკს კიდე დავარჩევთ, გადავალთ სხვა ფუნქციაზე, რომელიც არის უკვე ყურსასმენის ფუნქცია. ხო, ამ მიკროფონს შეგვიძლია ყურსასმენი შევაერთოთ და თან ამ მიკროფონით გამომავალი ხმა პირდაპირ ყურსში მივიღოთ. მოიცა. ძალიან თუ არ გვინდა ჩვენი ხმა გავიგოთ. აი, სადამ მაგას გეტყვი. ყურსასმენის ფუნქციის დროს, ოდესაც ვატრიალებთ ამ მაჩვენებელს, შემომავალი ხმა კომპიუტერიდან იწევს დაბლა, მაღლა ადის და ასე შემდეგ. მაგრამ ასევე გვაქვს მესამე ფუნქცია, რომელიც აი სწორედ მაგისთვის არის. უდესაც ჩვენი ხმა მოდის მიდან ყურში, რამდენად მინდა რომ გავიგოთ ჩემი ხმა, იქნებ არ მინდა ჩემი ხმა გავიგო. ხო და მესამე ფუნქციაზე გადადიხარ და მაგის როდესაც ატრიალებ ამ ღილაკს, მაგდო შეგიძლია შეცვალო მიკროფონიდან წამოსული ხმა უფრო მეტი მოვიდეს ყურში თუ კომპიუტერიდან წამოსული ხმა უფრო მეტი მოვიდეს ყურში. ძალიან კარგია ხოლმე მაგალითად ამ პოდკასტის გადაღებდროს. ან ნებისმიერ ვიდეოს იმ მომენტში, როდესაც გინდა რომ აკონტროლო ხმა, როგორ საუბრობ, რა საუბრობ, რანაირად საუბრობ, საერთოდ. გენიალური ფუნქცია ნომერი 3. აი ეს მაჩვენებელი ზევითო დარბის იქით-აქეთ ხედავთ? ძალიან ამაზად რო ანათებს თან და ამის ფერებიც შემიძლია შევუცვალო აქედან, წითლად რო ანათოს, რაღაცნაირად რო ანათოს, წვანედ რო ანათოს, ლურჯად რო და ისევ RGB, თუ არ ეს RGB. ეს რა არის? დამიბრუნეთ RGB. სად არის? ეი, უკან იყო. აი ეს და გვერდებინა შემოდის რაღაცნაირად. გენიალური ამბავი. ხო და მაგისტვის კი არა ეს ხილაკი. აი ამისთვისაა. არ წყვილოდი, მაგრამ მოკეთ მივუწდები. ჯერ რამოდენიმეჯერ ვცადე ავაცილე რამოდენიმეჯერ, მაგრამ დამუღა. იეჩვევია. 200 კილო რა. ხანცა შეგვიძლია შემოიხვიო და ეგეს დამივთებ. თუ თითი ვერ დავუმიზნე, შემოიხვი. აუი და გამოსადა ჩვენი FIFA-ის ახალი მიკროფონი მექა კამელეონში. ხო, თუ გინდათ ამ მიკროფონს შეძლა ლინკი აღწერაში არის ყველანაირი, უბრალოდ რაც დაკავშირებულია. ორივე ზევით იყვნენ ბუშტებში. ამ მობზე ყოველთვის ბუშტები იმარჯვებს უბრალოდ. ვერც მიხვდა ბუშტები შეიყო. ნახეთ, მაგარი სახელი დავიწერე. გენიალური. ნუ შემთხვევით ავირჩიოთ ოთხკუთხედი არა და. აი, რას ვიზავთ? ოთხკუთხედის უნდა გადავურჩეთ. ამ საშინელ სამყაროში. საერთოდ შეიცვალა ის მაპი, ხო, ეგეც არის. ეს მაპი მთლიანად შეცვალეს. სხვა გენიალურობა არ ვიცი. მაგრამ კერილით პერფორმანსი ვერ ვიშოვი. ეგ უკვე მინუს გენიალურობა. დაი FIFA. ხო, რაღაცა ის დავამატეთ ფუნჯებიო და სად მე ყატავებ თამაში? ცოტა ხნის წინ არაფერი პრობლემა არ იყო ტექსტურის, ეხლა რატო გახდა პრობლემა? არ იყო პრობლემა და რატო საიდან გაჩნდა? ლონის ძალის დრო. რა გავაკეთე ხო? ეს რა? კაი იყოს მოდი. აუ, მე ყატავები ტექსტურაში გაიჭედეო. აქამდე არ ვიყავი გაჭედილი? ეგ არის იდეალური. ეგონა ეს იდეალურობა შეუძლებელი იქნებოდა. კლონები ვარ დავხატე არა უშავს? კაი, რაღაც ახალი დავამატვითო. ისო და ბოსადა გვაქვს. ხუე, შეგვიძლია შევცვალო სატურაცია. კარგი. შენ გაქვს FIFA-ინი? მე მაქვს. აბა მოდი ჩემი ხმის კი. ჯამო. მე ხო გენიალური ხმა მაქვს. ალგან FIFA-ი აი მრობა მაქვს. ანდარვარდა.
ფაინის მანდ თუ არ გესმის ფაინის ხო კარგად. Წამოდი. აუ აქ ვიღაცები არიან ამდენ ხარ გადაო. მეგონა მე ახალი ფუნჯი იქნებოდა, მაგრამ ვაშკარად არ არის. ვა, მგონი ეს ვერავის ვერ იპოვე ამ ცხოვრებაში. რა ერთი მაინც იპოვე, მარტო რო აღარ იყო. გვიპოვეთ ის, აუ ნახეთ რა, კაი მაპია. მაპი თლიანად შეიცვალა უბრალოდ. საინტერესოები ხდება უკვე. მაგიტომაც შემოვიდა რა კლასიკურ მაპებს, იმიტომ რომ თითქმის ყველა კლასიკური მაპი შეიცვალა, რას თამაშის ნაწილის მაპი იყო. როგორც ჩანს, ვერასდროს ვერ მიპოვია. მეც დამოვიწყე სად ვიყავ. არა და როგორ მარტივად გიწევ. ო, ვიღაცა. ვა. სპინკო მომიპოვა. კაი, წავიდე, ხა ჩვენ ვიპოვოთ. აქ იყო თითქოს ხმები. აბა. გამოდით. ნუ იმალები. ვა, პარიცმა. შანსი აღარ გაქვს უბრალოდ. როდესაც მე გამოვჩდი, ყველანაირი დასამალი ნაპოვნი იქნება. აი ესე კაი იდეა იყო, ხო კლანი რო დაისვა შეიძლება ერთი შეხედვით ვერ შეგემჩნია, არა, შეემჩნებდი ყველა ორი ინჩი. ო, რაღაც აქ არის აშკარად. აბა შეიძლება შეძრომა? შეძრომები გვაქვს ჩატარებული? შეძრომვითი ამბავი. აშკარად კი შეიძლება, მაგრამ აშკარად არ შემძრალა არავინ. აბა აქ ნახოთ. ნუ აქ პერსში მარცხენა კი და მარჯვენა მხარეს კი იყო ხმა უბრალოდ სადღაც აი აქ არის თითქოს. სადღაც აქ უნდა იყოს. მაღლა? ო ისე მან მაღლა არ მინახავს, ხო? 43 დაგვჭა მასობაში. აბა ერთი კარგად ავიხედოთ ზევით. რაღაც ზევით უმბოწონ თითქოს დამალვა. სადღაც აქეთ უნდა იყოს ტიპი. ოხ! ორგადაო, მარჯვენას არის ერთი მარცხენა არის, მიდი და გაიგიყა, რომელთან წავიდე. მარცხო ცოტა მოშორებით იყო თითქოს. ოპა. აბა მის უკან ხო რა იყრო? არა. სკავსი არაფერია. კაი. გვიძებთ. ო, სერიოზული გამოლებია. ნახე, ტიპები. ო! მარცხი აქ ძალიან შორს არის, აუ, საინტერესოა. აქ სადიმალება თითქოს აქ არის. სადა? ო! გადაო! მე ხატავები. ო, საღოლ ძალიან მაგარი ადგილია. იოლა იქეთ ეგ პირდაპირ. და კიდევ ვიყავ სადღაც გამარჯვებული. ო, აქ ნახე ორნი. შანსი არ არის, არ შემიხედია, თუ უჩოლი ნახავდი. აქეთ ხო არ ვიყავი საერთოდ. ძალიან მაგარი დაბალო ჩაატარეს. აუ ეს კლონი თუ ეკნათ ვაფშე მაგარი იქნებოდა. ვიღაცამ დაბალა იქა. ეს რა არის? ნახე, რანაირად აიკრო. ისა ვერთი. ო, ეს ანუბობა დაბალო ჩაატარა. მაგრამ ეს მაგარია. ო, მე მოვიპოვე ერთ-ერთი მესამე ადგილზე გავედი ქულებით. მოგიტა ესეთი ამბები არის ხახო. თუ მოგწონთ ლაიქები გამოუშვით, მიკროფონი შეაფასეთ კომენტარებში, ველოდებით თქვენ შეფასებებს, შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.